ერთ თარმა თამაშეს, მაგრამ ამან ჩემში რაღაც გავლენა მოახდინა. თვითონ ადამიანი არ უნდა გაატყდე, მე ვფიქრობ, რაც არ უნდა იყოს და ჩემში რაღაც როგორც კი დავბრუნდი საფრანგეთში, ჩემ გუნდში, მე ვხვდი რომ ეს არ შეიძლება რა. რაღაც ან უნდა იყოს საუკეთესო, თუ არა და ეცადორო საუკეთესო იყო, ან მაშინ ვაფშე უნდა დაანებო თავის, ერთ უნდა დაანებო თავი რა მნიშვნელობა აქვს ესე ამის კეთებას და დავჯექი მაშინ ზოგადად რთული იყო ეგ თემა, დავჯექი ინტერნეტში და დავიწყე მოძებნა სწორი კვება, სწორი ვარჯიში. როგორ გახდეთ ძლიერი? პირველად ჩავწერე რა არის საჭირო, ჩამოყალიბდა კარგი სპორტსმენად Google-ში რა, ქართულათაც, ინგლისურათაც, ფრანგულათაც და ამის მერე სხვადასხვაშორის ბევრი რაღაცა შეიცვალა უკეთესობისკენ. 2011 წლის მსოფლიოს მერე დაიწყო ჩემთვის ახალი კარიერა. სწორი კვება, ძილი, ვარჯიში, სწორი ვარჯიში, დასვენება, რაც ყველაფერს საჭირო იყო სპორტული ცხოვრებისთვის, დაიწყო მაშინ. და ეხლა რა შეეხება სპორტულ კვებას? ჩვენთან რატომღაც არ აქცევენ თუ არ უნდათ მიაქციონ ყურადღება ამ ყველაფერს. კვებას თვლიან მეორე, მესამე, მეოთხე ხარისხოვნად. არა, დამიჯერეთ, ვისთვისაც ჩემი სიტყვა რამეს ნიშნავს, პირველი არის კვება, პირველ რიგში. აი მარტივი მაგალითი მოვიყვანოთ. აი უბრალოდ ადამიანმა სწორად რო იკვებო ჯამრთელად, როგორც საჭირო არის ხილი თავის დროზე, დილით, კვერცხი, რაღაც სერიალი, როგორც არის, აი ისა ხორცი, მოხარშული, ბოსტნეული, ა უბრალო ადამიანურ ფორმაში, ფიზიკურ ფორმაში ჩადგები. ჩვეულებრივად რო იკვებო და საერთოდ არ ვარჯიშო. ნუ სისხლის ნევა რეგულირდება, წონა, ჯანმრთელობა, ჰიპი არ გექნება, ესე ვთქვათ, ჟარგონულად გვერდები, ცხიმები მოიკლებს და დღე და ღამე რო ვარჯიშო. დღე და ღამე, აი ყველაზე მეტი რო ვარჯიშო, თუ ვინმე ვარჯიშობს და ჭამო მაკდონალდსი და სხვადასხვა ფასტ ფუდები რა, შაურმა, გამორიცხულია ფორმაში ვერ ჩადგები. აი მარტივად რო ვთქვათ და ასე რომ პროცენტულად ვერ გაყოფ ესე რას უფრო დიდი პროცენტი უკავია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორი კვება. კვებას როგორც კი დარეგულირებ, დარეგულირდება ყველაფერი, სისწრაფეც, გამძლეობაც, ძალაც და ყველაფერი. სპორტსმენის ძილიც, ხასიათიც, ძილიც დარეგულირდება. ნუ ჩვენ გიომ თქვა რომ პირველ რიგში ლექციებით გვიტარდებოდა ხოლმე ეს გინდა სეზონის წინ, გინდა სეზონის შუაში. თუნდაც თუეში ერთხელ მაინც გვიტარებდნენ. თუნდაც კვებაზე, თუნდაც ხანძრის დროს როგორ მოიქცე, თუნდაც კლუბში, დისკოტეკაზე რო წახვალ, როგორ უნდა მოიქცე და ბევრი ასეთი. და ერთ-ერთი იყო ხოლმე ცელი და ამომწურავი კვებასთან მიდგომა. ну იყო ხოლმე 1000 კითხვა, მაგრამ პირველი რაც იყო ის, რომ რამდენი უნდა ჭამო, როგორ უნდა ჭამო, რა თქმა უნდა იგი ინდივიდუალურია და შეიძლება ის რა ქვია, მთელი 5 წელი რაღაცა შაურმა, მაკდონალდსი ის ჭამო, მაინც ძლიერი იყო, მაგრამ ის ვერ იქნება, ის მერე ის ვეღარ იქნება, რაც 5 წლის წინ იყავ. ახალგაზრდა ასაკში რაღაც შანსი გაქვს.